სუხანდელი ღამის განმავლობაში მთიან ყარაბახში სამი აზერბაიჯანელი სამხედრო დაიღუპა. ამ ინფორმაციას აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს. სომხურმა მხარემ აღნიშნული ცნობა უკვე დაადასტურა. Სომხეთის თავდაცვის სამინისტროს პრესსამსახურის უფროსის არცრუ ნოვანესიანის განცხადებით, სომხურმა შეიარაღებულმა ძალებმა ტრისტანკი ააფეთქეს. არაღიარებული მთიანი ყარაბახის რესპუბლიკის თავდაცვის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ მთელი ღამის განმავლობაში აზერბაიჯანული მხარე ყარაბახის თავდაცვის ძალების პოზიციებს და მიმდებარე სომხურ დასახლებულ პუნქტებს ბომბავდა. აზერბაიჯანი აცხადებს, რომ ცეცხლის შეწყვეტის შესახებ გადაწყვეტილება მიიღო. ეს თვალის ასახვევად გაკეთებული განცხადებაა. მოგიწოდებთ, არენდოთ მოწინააღმდეგე მხარის მიერ გავრცელებულ დეზინფორმაციას. აზერბაიჯანი არ არის მზად მშვიდობისთვის. თავის მხრივ, აზერბაიჯანის თავდაცვის უწყებაში აცხადებენ, რომ აზერბაიჯანი რეგიონში ვითარებას აკონტროლებს. ახალგაზრდები, რომლებსაც სამხედრო სამსახურის გამოცდილება აქვთ, ასევე ყარაბახის და ავღანეთის ომის ვეტერანები, მზადარიან მოხალისეებად ჩაეწერონ და ფრონტის წინა ხაზზე წავიდნენ. თავდაცვის სამინისტრო მათი მადლიერია, თუმცა საჭიროება არ არსებობს. ჩვენ ვითარებას ვაკონტროლებთ. მთიანი ყარაბახის კონფლიქტი უშუალოდ შეეხო ირანსაც. ვრცელდება ინფორმაცია, რომ სომეხი სამხედროების მიერ აზერბაიჯანული პოზიციების დაბომბვისას სამი ჭურვი ირანის ტერიტორიაზე აფეთქდა. ინციდენტი ირანის ჩრდილოეთში, აღმოსავლეთ აზერბაიჯანის პროვინციის ქალაქ ხუდაფერინის სიახლოვეს მოხდა. ჭურვების ჩამოვარდნას მსხვერპლი არ მოჰყოლია. ადგილობრივი მედია ავრცელებს ქვეყნის ოფიციალური პირების განცხადებას, რომ მსგავსი ინციდენტის გამეორების შემთხვევაში ირანი აუცილებლად მოახდენს რეაგირებას. დაშავებულები არ არიან, თუმცა ადგილობრივ ელექტროსადგურს ზიანი მიადგა. ამ დროისთვის აღმოსავლეთ აზერბაიჯანის პროვინციის საზღვართან სიმშვიდეა. ჭურვების ჩამოვარდნის ადგილას უსაფრთხოება აღდგენილია, თუმცა შემდგომში ნებისმიერ აგრესიაზე ჩვენ უმკაცრეს რეაგირებას მოახდენთ. ცნობილი რუსი ბიზნესმენი და პოლიტიკოსი კონსტანტინ ბოროვოიკი ყარაბახში განახლებული შეიარაღებული დაპირისპირების უკან ვლადიმირ პუტინის კვალს ხედავს. ბოროვოის აზრით, შემთხვევითი არ არის, რომ კონფლიქტი მაშინ დაიწყო, როდესაც შეიარაღებულ შტატებში ბირთვული უსაფრთხოების სამიტი მიმდინარეობდა. ბოროვოი აცხადებს, რომ კრემლი არასტაბილურობის ახალ კერებს ეძებს, რათა მსოფლიო პოლიტიკაზე გავლენის შენარჩუნება მოახერხოს. პოლიტიკოსი ამტკიცებს, რომ პუტინის საგარეო პოლიტიკა სპეცოპერაციების ნაკრებისგან შედგება. პროვოკაციები და იარაღის მიწოდება. ეს ვლადიმირ პუტინის მუშაობის სტილია, აცხადებს ბოროვოი. მთიანი ყარაბახის კუთვნილების გამო აზერბაიჯანულ-სომხური დაპირისპირება 1998 წლიდან გრძელდება.